მოგესალმებით. დღეს ორშაბათია და როგორც ისეთ ორშაბათობით იწყება ახალი თამაში ზენდუჟას. ვაგრძელებ საუბარს ზენდუჟას ამ არაჩვეულებრივ სოციალურ ქსელზე, სადაც სრულიად ასოთ აპიკის ჩაუდებულად გამომუშაოთ და გამოიმუშაოთ საკმაოდ კარგად. ყოველ შაბათ ზენდუჟა გვიმზადებს ახალ სიურპრიზებს, გვაძლევს რაღაც სიახლეები შემოაქვს. Ну, სიკეთისკენ მიდის სიახლეები. ყველაფერი უკეთესობისკენ მიდის. მოუთმენლად ველოდები ზენდუჟა 4-ის ჩაშვებას, რომელიც აქამდე უნდა ჩაშვებულიყო, მაგრამ პრეზიდენტის განცხადებით, როგორც უკვე გითხარით, მან საშუალება მისცა მონაწილეებს, ვისაც დაგროვილი აქვთ ქულები და არ შემოდიან და არ შემოსულან, მისცა ამის საშუალება, შემოვიდნენ და მოიგონ საპრიზო ადგილები. საპრიზო ადგილები ძალიან მოკლედ მიმოიხილა. საპრიზო ადგილები, როგორც ისეთ არის 25, აი პირველი 25-ე არის საპრიზო. თვითონ მადგას რომ დააწკაპუნოთ, ხო? აი ეგეთ მე7-ეს თქვა დააწკაპუნოთ, $40 იძლევა მე7 ადგილი. აქ ფული ღირს ადგილი და არა დაგროვილი ქულები. ხშირად მისვამენ კითხვას. აი ამდენ ქულად, აი ამდენ ქულას დავაგროვებ, რამდენი დოლარი? არა ბატონო, არ არის ამაზე დამოკიდებული. ქულები უნდა დააგროვო და მოხვდეთ რომელიღაც ადგილზე. თუ მოხვდებით პირველ 25 ადგილზე, ჩვეულებრივი პირველი ადგილი როგორც ისი $250, მეორე 150, მესამე 100, შემდეგ იკლებს და იკლებს. ანუ პირველი 25 უკვე გარანტირებულია, რომ აუცილებლად პირველ 25-ში მოგეცემათ პრიზი. გარდა ამისა, პრეზიდენტმა გააკეთა ესეთი რაღაცაც, აი ძალიან არაჩვეულებრივი და ძალიან ჰუმანური გადაწყვეტილება იყო. შემდეგ 25-ეულში გასული, აი ვინც 50-მდე მოხდება, იღებს ყოველ კვირას, კარგად დაიმახსოვრეთ, ყოველ კვირას, როცა მოხდება, ოღონდ ის იმას არ ნიშნავს, რომ მოხდი და მორჩა გარანტირებულად ყოველ კვირას, არა. თუ მოხდით პირველ მეორე 25-ეულში, იღებ $15. თითოეული ყველა ერთნაირად. აი ეს 25 ადამიანი. თუ შემდეგ 25-ეულში მოხდი და როგორც ისეთ შემდეგ 25-ეული აქ არის, ზოგმა ის კი არც ის სადარი შემდეგი ხალხი, და რომ მიცოდეთ, ვინც პირველად უსმენთ და ვინც დიხანია ხართ, მაგრამ არ დაინტერესებულ ხართ, შემდეგი 25-ეული $12.5, ასე 100-მდე, შემდეგ იღებენ $10, $7.5, $5 და ბოლოს 300-მდე, ვინც მოხდება, ისინი იღებენ 300. ძალიან ჰუმანური, ძალიან არაჩვეული, ძალიან იოლია ამ 300-ეულში მოხვედრა. თუ თქვენ ყველაფერს გააკეთებთ, დავალებებს შეასრულებთ, დავალებები ძალიან იოლია, კიდევ მოკლედ გეტყვით. აი აქ არის მოცემული, აი დავალებებს ხო როგორ ვასვაგროვებ. და აი ნახეთ ამას რა ქვია, აი ეგ არის ჯვარში. ექსტრა პოინტები. ექსტრა პოინტი რას ნიშნავს? ექსტრა პოინტი ნიშნავს იმ ფულებს, რომლებიც უნდა შესრულდეს დავალების შედეგად. თუ არა გაქვთ ექსტრა პოინტები, ამის გარდა კიდე დამატებით უამრავი ქულა, ეს არის ქსელი და საერთო. აი აქ ხელებაწეულ კაცი რომ ხო? არის რაში რას გვაძლევენ. შეისწავლეთ. ძალიან იოლი. ვინც იცის და მუშაობს, უკვე იცის, რომ თითოეული ხელის ჩამორთმევა მოჭრილად გვეძლევა 10 ხელი და თითოეული ხელის ჩამორთმევა 5 ქულა ან 250 ქულა კვირაში ერთხელ. ისა ყოველდღიურად მოპატიეთ. შემდეგ აი მას ქვია ბილბორდები, ზედა ბანერები, რომლებიც აი ესე მოძრაობენ. გვაძლევა მოჭრილად 10 ბილბორდი დღეში, ანუ 500 ქულა. ასევე გვაქვს პლეილისტები, მე ახლა გაჩვენებ და აი პლეილისტები, აი ქარის მენიუ პლეილისტ, მედივართ პლეილისტებში. გვაქვს პლეილისტები, პლეილისტებში გვეძლევა, ამ ჩვენივე პლეილისტების ნახვაში გვეძლევა 500 ქულა ყოველდღიურად. თითო პლეილისტი გვაძლევს 30 ქულას, 17 პლეილისტის ქონა აუცილებელია, რაც მეტი მით უკეთესი. შემდეგ, როდესაც შენი ხარ პლეილისტზე, ხო? გვერდზე კიდევ არის მოძრავი ბანერები, რომელზეც ადამიანი უხსოვარი თქვია, ხო? აი ამ პოსტერებზე დაწკაპუნები, თითო იძლევა 40 მოძრაობენ, თითო იძლევა 40 ქულას და
მოჭრილა დღეში 400 ქულა. ეს რაც შეეხება ექსტრა პოინტებს. ამის გარდა ისიც ექსტრა პოინტებში შედის. ყოველ ორ შაბათს და ყოველ ზენდუჟას დავაჭერ და ისევ გადავდივარ სამარგველზე, ხო? ყოველ ორ შაბათს და სამშაბათს აი ეს ადგილი ფორმირდება, პირველი ადგილი. შეიძლება შემოვიდე ვიღაცა მაღალ ქულიანი, მაგრამ ამ დროს არ შემოვიდე ეს კალბატონი და ეს და პირველ ადგილზე მანამდე სხვა იჯდა პირველ ადგილზე და ეგონა რომ აი $250 ვიგებო, მაგრამ ყველა ელოდებოდა კიდე ვიღაც შემოვა წინაკვირაში, ბოლო დღესაც კი შემოვიდა მაღალ ქულიანი და დაჯდა წინ. ერთი სიტყვა. კიდე პირველი 25-ა ფორმირდება. ორ შაბათობით და სამ შაბათობით გამოდის უამრავი ფერადი ხელი, რომელიც არ არის მოჭრილად, არ არის ლიმიტირებული. რამდენიც გამოვა და აწკაპუნეთ უყოლა და ერიცხებათ. ორ შაბათს და სამ შაბათს გამოდის უამრავი ხელი. გამოდის იასამნის ფერი 10 ქულიანების შემდეგ გამოდის 25 ქულიანები მწვანე ფერის შემდეგ გამოდის ლურჯი ფერის 50 ქულიანები და შემდეგ წითელი ფერის პირველ ადგილზე გასული წითელი ფერის ხელი 100 ქულიანი. ეს ხელები აუცილებლად უნდა დაიჭიროთ. ამას გარდა ძალიან კარგად იცით და ყველა შეხვედრაზე ამას ვამბობ. არ გამოტოვოთ და აუდარაჯეთ რამენაირად, ცოტა ხანს კი არის გაჩერებული, მაგრამ აქ რო ემატება რაღაცა სხვა რეკლამები, აი იმას ქვია ის ვევიოს, ხო? ვევიოს ახალი ამბების ტალღა ქვია, ასე ვთქვათ. აი გამოდის რეკლამები, ხო? როდესაც გამოვა სხვა ახალი რეკლამები, ის ძველები ჩადის ქვია. პირველ ხანებში მიუსწრებ დილის 8 საათზე. 200 ქულიანი გამოდის აქ რეკლამა. აუცილებლად დააწკაპუნოთ. დიდი რეკლამა. შემდეგ დაახლოებით 3-ის მერე, ნუ ესე 4-ის ნახევარზე ხან 3-ზე ხალხს. 3-დან 4-მდე ერთი სიტყვით გამოდის მეორე 200 ქულიანი. მერე 5 საათზე გამოდის 700 ქულიანი რეკლამა. ეს უზარმაზარი რეკლამა ხალხო. ეს რეკლამა არ უნდა გამოტოვოთ. რაღაცაერად მოახერხეთ და შედით 5 საათისთვის 6-ის ნახევრამდე მაინც შენახული დაგხვდებათ ეს. დაგხვდებათ ეს რეკლამა. ეს უზარმაზარი. შემდეგ უფრო უკეთესი 8 საათზე გამოდის უფრო ახალი რეკლამა და ის უფრო დიდი რეკლამა და ეს გახლავთ 800 ქულიანი რეკლამა. ისიც თვითონ რომ მოიწვიოთ თქვენ ქსელი რომ გააკეთოთ, თვითონ ადამიანი კვირაში ერთხელ გაძლევთ 100 ქულას. თვითონ ადამიანი პირველი თაობაზეა ლაპარაკი. კვირაში ერთხელ გაძლევთ 100 ქულას. ეს ადამიანი შემოვიდა ორ შაბათს და გერიცხა 100 ქულა. მოდი შემოვიდა სამ შაბათს აღარაფერი გერიცხა. შემოვიდა 4 შაბათს აღარაფერი გერიცხა. 5 შაბათს და ასე შემდეგ. კვირაში ერთხელ. და ეს რეკლამა არის 800 ქულიანი. ეხლა გაიაზრეთ უბრალოდ დღეში 1500 და 400 არის 1900. 1900 ქულას ჩუქნიან, როიტყვიან. არ გამოტოვოთ ეს ქულები. 1900 ქულა არის 19 ადამიანი პირველი თაობის. ისიც როგორც გითხარით, კვირაში ერთხელ იძლევიან და აქ ყოველ დღე 1900 ქულა. დაუდარაჯდით. ვერ მოშეხვედით ზუსტად 5-ზე, შედით 6-ის ნახევარზე. საღამოს 8 საათზე გადადეთ ყველაფერი. ჩათვალეთ, რომ ეს თქვენი სამსახურია. სამსახურში ამ ხალხს არ იძლევიან აქ. მართლა იძლევიან, მართლა იხდიან. მე გაჩერებთ გზადაგზა, შეიძლება შემხვდეს ჩემი მეუღლის ამას ქვია ვიზიტკა. ჩემი მეუღლის ვიზიტკა იქნება შეხვდეს, სადაც აქ წერს ჩემი მეუღლე, რომ მან მიიღო თვითში ჩემმა მეუღლემ გადმოურიცხეს. მართალია არ გახანშველო და არა მაინც გადმოურიცხეს. საქმე იმაშია, რომ ჩვენ პრეზიდენტს გაგვაფრთხილა, ვიდრე ჩაშვება ზენდუჟა 4, ცოტა დაბრკოლებები როგორ, ნუ დაგვიანებებია ფულის გადახდაზე. ეს იმას არ ნიშნავს, რომ კომპანიას ფული აქვს. კომპანიამ თქვა, რომ უამრავი ფული აქვს. მას ყავს მილიარდერი სპონსორები. ფულის გადახდაზე არ იქნება არანაირი პრობლემა. ოღონდ შემხვედრ ნაბიჯებს ითხოვს კომპანია. კერძოდ, იმისათვის, რომ ფული გამიიღოთ, უნდა იყოთ აქტიური. გამოიმშავეთ თანხა, ხო? ამ თანხას ხო გამოტანა უნდა. როდესაც დადებთ გამოტანაზე, კომპანია ამოწმებს, რამდენად აქტიურად რას აკეთებ, როგორ აკეთებ. ველაფერს ამოწმებს, იქ ფიქსირდება ყველაფერი რა. ხედავს რომ თქვენ აქტიური ხართ, ყოველ დღე შედიხართ, ყოველ რეკლამას აწკაპუნებთ, აგერ ქსელიც გაქვთ, ერთი ორი კაცი ოჯახის ორი წევრი, მათ მაგივრად ოჯახის ორი წევრის დარეგისტრირება რა გახდა, მე არ ვიცი.
როგორი ზარმაცი უნდა იყო ადამიანი, რომ ოჯახის ორი წევრი არ დაარეგისტრირდა და მათ მაგირადაც არ აწკაპუნო. თქვენ არ ახართ სახლში შეთხოვეთას, ჩემი შვილი საკმაოდ ნეგატიური ამ ასეთ კომპანიების მიმართ, მაგრამ რომ დაინახარო დედამისი, რომ დაინახარო, აქვს შედეგი, ხო? როდესაც სახლში არა ვარ, ხომ არის, რომ არა ვარ, თქვა 8 საათზე და დაურეკა შვილო, მეხვეწები დააწკაპუნე. ის მიწკაპუნებს იმ 800-იანს, 800-იან რეკლამებს. ხალხო არის. ფულს იხდის, უამრავს. აი ხომ მოხდა ბედნიერება და მე შემიშვა ჩემს კაბინეტში, როგორც ის პლანშეტი და შევდიოდი მთელი ამ ხნის განმავლობაში. საქმე იმაშია, რომ ერთი კომპანიი და ერთი IP მისამართიდან ნებადართულია მხოლოდ 3 რეგისტრაცია. ერთი თქვენი და ორი ოჯახის წევრის. შემდეგ ერთსაც განსაკუთრებით თქვენს რეფერალებს არც ეცადოთ. გარდა ამისა, აგერ ელენამ დაწერა აქ მას არაჩვეულებრივი ბლოკი აქვს ეს ჩემი სპონსორი გახლავთ. მან დაწერა რომ არამარტო თქვენი კომპიუტერიდან ვერ დაარეგისტრირებ თქვენს რეფერალს, არამედ თუ თქვენი რეფერალი თავისი კომპიუტერიდან რეგისტრირდება და ეკრანს გიჩვენებთ როგორ რეგისტრირდება, მაინც ვერ და მე ჩვენ გვქონდა ესეთი შემთხვევა, ვერ დარეგისტრირდა კომპანია უარს ეუბნება რეგისტრაციაზე, როგორც ბანკებში. ბანკებში ხარ შეიძლება ეკრანის გადაცემა და ის რეგისტრაცია რა. აი ასე აქაც თურმე ვერ დარეგისტრირდება თქვენი რეფერალი, თუ მან დაგანახათ ეკრანი როგორ რეგისტრირდება. ის თავისი დარეგისტრირდება. უამრავი ვიდეო მაქვს. ყველა ვიდეოში მაქვს თითქმის რეგისტრაციაზე ლაპარაკის, სწორ რეგისტრაციაზე სპეციალურ ვიდეოც მაქვს. სწორი რეგისტრაცია, სწორი მუშაობა. გადახედეთ ხალხო, ჩემ გვარზე დააწკაპუნეთ, გაიხსნება ყველა ვიდეო და ნახეთ ის ვიდეო. არ არის რთული. მარტივზე მარტივია. ერთადერთი შესაყვანი არის იმეილი და პაროლი, დამთავრდა. ჩააწკაპუნეთ რომ 13 წელს და საფჩას აკრიფავთ. შემდეგ მიდიხართ იმეილზე, ადასტურებთ და გადადიხართ პირდაპირ კაბინეტში. კაბინეტში შესვლისთანავე წერ თქვენს გვარს, სახელს, თქვენ სურათს ტვირთავთ. ეს ყველაფერი მე დაჭრილებით მაქვს პრობილი. გადახედეთ და ნახეთ. ეხლა რაზე მიდა გავამოყურადღება. სიახლე ეს ძალიან ახალი არ არის. რამოდენიმე წინ ესეთი წერილი მოვიდა მე ახლა შევალ. წერილი და გაჩვენებთ ამ წერილს. შეიძლება თქვენთანაც მოვიდა, მაგრამ იცით რა არის? საქმე იმაშია, რომ არ შედიხართ. არ შედიხართ იმ ვერ იწება ხო იმეილზე აი ეს და ეს და აი ეს ამ ვიდეო ნაჩვენებია როგორ უნდა გამოიყურებოდეს თქვენი აი გეცოთ ხო სავიჟი აი და გვიჩვენებს ამ ადგილზე უნდა ჩაწეროთ რამე ის აქ გვეუბნება რა უნდა გავაკეთოთ ხო და აქ დააჭერს და აი ეს რომ გვაქვს ჩვენ აქ არა ვიზიტკები და ვიზიტის ქვეშ დაწერია ეხლა შეთან ამას გავხსნათ ნახეთ ხომ ეს მოვიდა იმპორტ ესე დოლოვან ეს ყველამ და აი ეგ რომ ვარ აქ გვიწერია ხედავთ ეს მათი დაწერილია მათი დაწერილია პოსტ ყველა ეს და აი ამას არა აქ შეცვლილი ამას არა აქ შეცვლილი აი ამან ჩაწერა რაღაც ხოთ აი ამან ჩაწერა პრივიეტ და თავისი პლეილისტის მის უკვე მე რამდენი ჯერ სულ სხვა რაღაცებს ახალი წელი იყო ახალი წელს მილოცვა დავწერე შემდეგ შობის მილოცვა თუ პირიქით ადრე შობა იყო შემდეგ დავწერე შობის მილოცვა და ასე შემდეგ ამინდა გიჩვენოთ
ეს გახლავთ იგივე რაც Facebook-ზე. Facebook-ი ხო კარგად იცით, აი ეს მიწერი ახლა ეს წინაზე დავდე. ახლა კიდე სხვა ტექსტი უნდა დავდო. აუცილებელი არ არის, თქვა, იტყვით ინგლისური არ ვიცი. არაჩვეულებრივი ტექსტი დადო ჩემმა მეგობარმა, თაკომ, თაკო ახლა თუ ისმენს ამ იმას ამ ჩანაწერს, ალბათ მოისმენს, კი არა და მოისმენს. არაჩვეულებრივი ტექსტი ჩადო. აი აქ დადო რომ უშრომველად ვიდან თევსაც ვერ დაიჭერო. ბატონო. საჭირო არაჩვეულებრივი. ეს იცით რა გავს? აი Facebook-ები ხომ ყველა მიცით არა Facebook-ზე და რომ წერ, სადაც წერთ რაღაც დაწერა გინდა და წერთ ხო timeline-ზე რაღაცას. აი როგორც იქ წერთ ყოველდღიურად რაღაცა მოხდა, ან რაღაცა გაიგეთ, ან რაღაცა. აი ზუსტად ისეთია აი ეს. მომავალში იმუშავებს ეს ღილაკები, ჯერჯერობით არ მუშაობს. ჯერჯერობით მუშაობს ეს ღილაკი, ხო? იცით თქვენ, ამ ღილაკს რო აჭერთ, იხსნება. ჩემთან ხელი არ გამოვიდა, იმიტომ რომ ჩემია და აი ყველა მონაცემია მოცემული, რამდენი გაქვს ქულა. აი მე ნულიდან დავიწყე, დღეს დავიწყე ნულიდან და უკვე 9650-ში. კი, ქსელი მაქვს. 4820 ქულა ქსელიდან დამერიცხა, მაგრამ ამის გარდა ხედავთ რამდენი მოვაგროვე. უქსელთა სხვა შეიძლება მოგროვება რა საქმე. ამას რო აწკაპუნებთ, ხო, გამოდის იმ ადამიანის ავიზიტო ბარათი ასევე. აი ამ ხელს აწკაპუნებთ და მიესალმებით, ხო, 25 ქულა სიძლევა ეს. და აწკაპუნებთ. შემდეგ აი ეს ღილაკი არის მოწონება. თქვა ვიღაცამ დადო, ეხა თაკომ რო დადო ის პოსტი, აი აქ, ხო? ერთ მომენტონა, მაგრამ ეს ღილაკი ჯერ არ მუშაობს. ანუ აი ეგ დაუშვათ მოწონებას, ხედავთ და გვეუბნება რომ აუცილებლად იგ როგორც კი ზენდუშავთ ჩაერთვება, ესეც ჩაერთვება. რომელი პოსტის მოგეწონებათ? ანუ ნამდვილი სოციალური ქსელია ხალხო. ეს მოხდება შეგიძლიათ თქვენთან გააზიაროთ ესა წაიღოთ. აი ესეთი ღილაკია. Ну, ეს გადახვიდეთ ალბათ. რო დაუწეროთ სხვას პოსტი და პასუხი რაღაც. ეს მომავალში ეს ღილაკები ყველა იმუშავა. დღეს არ მუშაობს, მაგრამ ერთადერთი რასაც თხოვენ დღეს, აი აქ ეს თვითონ კომპანიის ტექსტია, ხო? როგორც ხედავთ, სულ ყველას ერთნაირი აქვს ეს კომპანიის პოსტი და ეს ტექსტები. ეს ცვალეთო და აუცილებლად მიაქცევენ ამას ყურადღებას ხელფასის გადახდის დროს. რამდენად აქტიური ხარ? ვინც ინგლისური კარგად იცით, დაწერეთ ინგლისურად. ბოლოს და ბოლოს Google-ს გადაათაგმნინეთ, რაღაცის თქმა რო გინდათ, ხო? აი, აგერ ქალმა დაწერა ინგლისურად ეს. შეგიძლიათ რუსები რუსულად წერენ. რუსულას ვებს ვერ კითხულობ, მე ვცადე ქართულიას ვებით, ქართულიას ვებით ვერ წაიკითხე, კითხვის ნიშნად წერს. უნდა დაწეროთ აუცილებლად ათიას ვებით. მაგრამ თუ თქვენ ინგლისური არ იცით, მომესალმეთ მე სულაც. Ну, აი, ჩემო მეგობრებო, გილოცავთ ახალი კვირის დაწყებას, ან მე მივიღებ ხელფასი, ან მე გავაკეთე, ან მე შრომობ, ან მე მომწონს, ან მე გილოცავთ, აი რაღაცა დაწერეთ ართული სიტყვები, ოღონდ ლათინური ასოები. კარგი, ეს აუცილებელია, ეს უნდა მეთქვა. იმიტომ რომ აი, აგერ ახლა ჩემს პოსტს თავის პოსტზე უწე, თავის ბლოგზე უწერია. და ნახეთ, ფერენცი არის ჩვენ ზედა სპონსორი, თუ ხედავთ აი დათვირ რაღაცას კლაპავს, ის გახლავთ ფერენც ფეზლერი, ჩვენი ზედა სპონსორი და მან განსაკუთრებით დაახლოებულია, იმიტომ რომ ლიდერია, დაახლოებულია, როგორც ხედავთ მას რეკლამებიც კი აქვს, ბილბორდებს თუ უყურებთ, მისი რეკლამებიც გადის, ანუ ფული აქვს გადახდილი ამ რეკლამებში. აი ამ ფერენცმა მოგწერა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია აი ამ game card-ი, game card-ი. რა შეიძლება მასზე გამოვაქვეყნოთ და რა არა. და გადაეცეთ ეს ინფორმაცია ყველასო. ეს არისო, როგორც Facebook-ში ან კონტაქტში, აჩომბიდუმეცი, რაზე ფიქრობ. არის არა ხო წერი, ვისაც ქართულად გაქვთ, რაზე ფიქრობ. იმ წუთში შეგიძლიათ რაღაცა დაწეროთ, ხო, ტექსტი. ეს ნიშნავს, რომ შეგიძლიათ ყოველ დღე თუ გინდათ ყოველ წუთში შეცვალოთ ეს თქვენი
წარწერა ისა ხო ნაწერი რა ზედაც გინდათ ან ყოველ დღე ან რამოდენიმე დღე ქონდეთ სულად მე შეიძლება ხალხ შეიძლება დაალაიქოს ან კომენტარი გაუწიოს ამ თქვენ დადებულს ეს იმაზია ეს აქ შეგიძლია დააწეროთ ისიც კი დააწეროთო დღეს საუზმეზე რამე ერთვით ეგეც კი შეგიძლიათ დააწეროთო მაგრამ არა ბიზნესზეო ანუ სხვა ბიზნესზე რა ბიზნესი თქვა დაკავებული იმაზე არ უნდა დააწეროთ ხო ისევ ზენდუჟას გარშემო უნდა იტრიალოთ შეგიძლია დადოთ თქვენი პლეილისტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ძალიან ბევრ მამას ალღო აუღო შემუთქმელათაც ძალიან დიდი მადლიერი ვარ მათი ხალხო ვინც ეს გააკეთეთ მე თქვენ არ გამიფრთხილები ხართ ამაზე არ მილაპარაკია და თქვენ თვითონ უთქმელად ეს გააკეთეთ ძალიან დიდ მადლობას გიხდით ამისად მაგრამ ვისაც ჯერა შეგიძლიათ ძალიან გთხოვთ სასწრაფოდ ისე ვიმეორებ რაიმე დაწერეთ ქართული ასოები ისა ქართული სიტყვები ოღონდ ლათინური სიტყვები არ უნდა იყოს შეურაცხყოფელი რამე ხო ხალხი შეურაცხყოფელი რამე და არ უნდა იყოს MLM კომპანიების ლინკები ხო ესეთები უკეთეს გეტყვით ყავს ზედასპონს ერთ-ერთი ლიდერია ქალი საბერძნეთიდან რომელმაც აი წინა კვირაში თუ მიაქციეთ ყურადღება ჩემ გუბრებს მოგმართავთ ვინც იყავით წინა კვირაში და მუშაობდით არსებობს სტატუსები ხო პირველი სტატუსი ეს გახლავთ ნოვაისის სტატუსი რომელიც თითქმის ყველამ მიიღო და უფრო სწორად რომ თქვა ძალიან ბევრმა იყო ზუგადაც ისფერებული იყო ეს ნიშნავს რომ პირველი სტატუსი 20000 25000 აგროვებ რომელიც ძალიან იოლია ყველამ დააგროვა და მიიღო საჩუქრად 1 დოლარი და 2500 ქულა კიდევ საჩუქრად ეს სტატუსი მიენიჭა თითქმის ყველას იმიტომ რომ ძალიან იოლია კიდევ ვიმეორე აი ვინც მეტყვის რომ აუ ვერ გავედი სტატუსზე ტყუილია სტატუსზე გადიხარ ძალიან იოლას მე პირადად 4 შაბათს უკვე მქონდა ეს სტატუსი ხო მესამე დღეს შემდეგი სტატუსი ეს გახლავთ ექსპერტის სტატუსი რომელიც ასევე მივიღე მე თუ მიაქციეთ ყურადღება მუქი სტაფილოსფერი ხდება ეს ფერები იცვლება ხო ყველა მეცით და გვემატება გვაძლევენ საჩუქრად 10 დოლარს პირდაპირ ხელმისაწვდომ ბარათზე და 5000 ქულას არა მოხდა ერთ-ერთმა ჩემმა ზედა სპონსორმა მიიღო ეს საჩუქარი და ეს საჩუქარი აიყო ექსპერტის სტატუსი და გასტაფილოსფერდა მაგრამ აქვს 5000 ისე 50000 ქულა და არემატება არაფრით ჩვენ ყველას მოგემატებას არემატება ჩემთვის ვიფიქრე და მართალი აღმოჩნდი, იმიტომ რომ მას აი აქ ვიზიტაზე ედო ერთ-ერთი კრუი სამგზავრო კომპანიის, MLM კომპანიის ლინკი. მე მივხვდი, რომ კომპანია მას არ აძლევს საჩუქარს, მივხედავთ იმ ჩერვის, ის მართლა ლიდერია, თან ძალიან დიდი ლიდერია. საბერძნეთიდან არის ის კალბატონი და რუსია, მაგრამ საბერძნეთი ბროშით გამოდის. ძალიან დიდი ლიდერია. მას აქვს უამრავი თანხა, 30000 დოლარი აქვს აღებული მეტი. ხო, მას არ მისცა საჩუქარი, არც 10 დოლარი, არც. მე ჩემთვის ვიფიქრე, რომ ეს იმის გამო. მართლაც მეორე დღეს ამ ქალს შეცვლილი აქვს, მისალმება აქვს, მოგესალმებით ზენდუჟაო და თუ რაღაცა ესეთი დაწერილი თავის ტაიმლაინზე, ეს ტაიმლაინია. ამ ქალმა მიიღო ის საჩუქარიც და ისიც. ანუ მე მინდა გითხრათ, რომ აი ამას ძალიან დიდი ყველას გთხოვთ, აი ეს მათი მოწმობა. ვალეთ, როგორ იცვლება? ძალიან იოლად. შებრძანდებით აი აქ, აი სადაც სოჩიქს ვეძახი მე, ხო? მრიცხველი, სადაც გვეუბნებიან რომელ ადგილზე ვართ და რამდენი ქულა გვაქვს. დააწკაპუნებთ და გამოდის აი ასე. თქვენი საბიჟიტო ბარათი, game card-ი. შემდეგ შეგიძლიათ 140-ასო დატიოთ. მე 31-ასოიან. ესეც აღირიცხ. შემდეგ შეგიძლიათ შესვალოთ სურათი, თუ გინდათ სურათი და ესიც მინდა გითხრათ, რომ ეხლა უკვე სურათსაც ძალიან დიდი აქცევენ. თუ ადამიანი თავის სურათს არ დებს,
ხელფასის გადახდის პრობლემები, ვისაც არასურს მუშაობა, ვისაც არ აინტერესებს ეს საკმაოდ კარგი ხელფასი, კი ბატონო, ჩასვით რაც გინდა იქა. უნიკალური იყოს ოღონდ ფოტო, მაგრამ თუ თქვენ გაქვთ პრეტენზია, რომ უნდა მიიღოთ ფული, ყოველ მიზეზ გარეშე აქ ჩასვით. და შემდეგ, აი აქ უბრალოდ დაწკაპუნებით, აი შემიძლია წავშალო ახლა, ახალი დავწერო, უბრალოდ დაწკაპუნებით. იმას წაშლით, რაც ეწერება და დაწერეთ თქვენი ტექსტი, რაც გინდა. გინდა წინას არ მოიფიქრეთ, გინდა იქვე დაწერეთ. ჩვენ მიჩვეული ვართ ლათინური ასოების წერას, ერთმანეთს ჩატში ლათინური ასოებით მიმართავთ, ძალიან ხშირად არა? ამიტომ არ გაგიჭირდებათ, ჩაწერეთ რამე, მისასალმებელი სიტყვა რამე, ისეთი კარგი, ძალიან კარგი რამე მოიფიქრეთ, ყველას გაქვთ ამის საშუალება და ამის ფანტაზიის უნარი, რაღაცა კარგი ჩაწერეთ. მეორე დღეს რაღაცა ახალი აზრი მოგივათ და შეხედეთ ის, დაწერეთ ახალი. შემდეგ აი როდესაც ამას შევზეთ, აი აქ ახლა მე ჯვარი მაქვს, იმიტომ რომ მე არ შევცვალე ესე. როდესაც სხვა ტექსტ ჩაწერთ, აქ მომწვანე რაღაცა ისეთ ხუთივით. იმ წვანეს დააცკაპუნებ და ოღონდ მაშინვე არ აისახება, ვერ დაინახავთ, როდესაც შეხვდეთ ვიზიტკაზე, აქ არ ეწერება მაშინვე, ან უნდა გამოხვიდეთ თქვენი კაბინეტიდან და თავიდან შეხვიდეთ, ან გადატვირთოთ ერთი ორჯერ. როგორც იცით, კიდევ ვიმეორებ, საით ძალიან უყვარს გადატვირთვა. აი ზადაგზა მე რეკლამებს, თან რეკლამებს ვაკეთებ და ძალიან ხშირად შედიხართ და აი ეგ არაფერი არ არის. საკმარისია გადატვირთოთ, რომ აუცილებლად რაღაცა გამოჩნდება. აუცილებლად არა, ნუ გამოჩნდება ძალიან ხშირად. ხა? ძალიან ხშირად ხალი რეკლამა ჩნდება. ძალიან ხშირად ესადეთ საიტის გადატვირთვა. მადლობა მოგახსენებთ ყურადღებისათვის. სულ ეს იყო დღეისათვის, რაც უნდა მეთქვა აი ამ ვიზიტკებთან დაკავშირებით, რომელიც აუცილებლად უნდა გააკეთოთ, აუცილებლად გააკეთოთ ხელფასის გაცემის დროს. აუცილებლად მიექცევა ამას ყურადღება, რამდენად გაგვიღათ, ესეც თქვენი ერთ-ერთი აქტიურობა გამახვილ. მოიწვიეთ მეგობრები თანა თამამად. იცოდეთ, რომ ყველას შეუძლია გამოიწვიოს და თან რაც დავარია, სრულიად უფასოდ. ხოლო როდესაც ჩაირთვება ზენდუჟა 4, ნუ მერე იქნება კლატ არაჩვეულებრივი. როგორც იცით, აქ იქნება ბორბალი, ყველას მოგვეცემა ბორბალის დატრიალების შანსი, აი სპინები იქნება, სპინერი იქნება, საოცარი პრიზებით, ამას ჩვენ გვპირდებიან, ნახოთ რა იქნება და როგორ იქნება, გარდა ამისა ერთად ჩაირთვება მობილური ვერსია და აი ეს ზენდუჟა 4. თან გვეუბნებიან, რომ იქნება მრავალ ენაზე, ნუ რამოდენიმე ერთ-ერთი იქნება. სამწუხაროდ თანამედროვე ბავშვებს ახალგაზრდებს უჭირთ რუსული. უჭირს, მაგრამ ახალგაზრდებს უჭირთ ინგლისური, ამიტომ არის და გააკეთეთ ყველაფერი, როგორც გეუბნებიან, ყველაფერი ინსტრუქცია მოცემულია. აქ დააცკაპუნებთ, რაში რა გვეძლევა, აქ დააცკაპუნებთ, რა გამოიმუშავეთ, აი აქ დააცკაპუნებთ და არის ინსტრუქცია. ალბეთი, ალბეთ ნახეთ. აი ესე ყველაფერზე არის ლაპარაკი, ყველანაირად. გარდა ამისა, ინსტრუქცია გაქვთ აი აქაც, ხო? ძალები გაიცანი. ამაზე მკითხეს რა არისო? ნუ, დანადული მისახვედრია, რაც არის. 6 დღე, 13 საათი და 40 დარჩა შემდეგ გეიმამდე, ანუ შემდეგ თამაშამდე. ხო? ერთი კვირა. თავიდან იწყება 7 დღეთ და ასეთ შემდეგ და ნაკლდება კლებადობით. ხო? ბოლო დღეს 1 დღეა დარჩენილი და ასე შემდეგ. დეპატიჟებით სულ ყველას ჩემ გუნდში. სრულიად უფასო. აი ესე რაღაცა პატარ-პატარა წკაპუნებით, რომ ძალიან იოლი. სულაც არ მეაქვს დრო. ერთადერთი დრო მეაქვს პლეილისტებს. და ამასაც ძალიან მიზერული დრო მეაქვს. რა ვიცი, ჩემთვის ესია, მე უცებ ვაკეთებ ყველაფერს. შემოდი Skype-ში, ყოველ მიზეს გა. ზოგს არ უყვარს Skype-ი. ნუ Skype-ში შესვლას კი გასაგებია, Skype-ს დიდი სიმძლავრე. ძალიან დიდი სიმძლავრე, როდესაც Skype-ში ხარ, შეიძლება სხვა რაღაცა ვერც გააკეთოთ და არ უყვარს Skype-ში შემოსვლა, ხო? ასე მე მიყვარს Skype-ში, აი ხოც არა ვარ Skype-ში. მაგრამ Skype-ში მაქვს ჯგუფი, ჩატი მაქვს, სადაც ყველაფერს ვდებ აბსოლუტურად. ნუ ეს ვიდეოც დაიდება, ცხადია. ამიტომ ძალიან კარგი იქნება
აი უკვე დარეგისტრირებულებს ყავს ძალიან კარგი ხალხი, მეგობრები, ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომლებიც არაჩვეულებრივად მუშაობენ და გათენდება ორშაბა, დაიწყება ახალი თამაში ორშაბათს და სულ ყველა ესე ჩამოდის, აი ჩამწკრივებულები არიან ხალხო, უამრავი ხალხი შემოდის და აი ესე ერთმეორეს ასწრებენ და მე ვერ ვასწრებ მათ ხელის ჩამორთმევას, ათს ვართმევ მარტო ხელს და დანარჩენი უკვე აღარ მაძლევს კომპანია ხელის ჩამორთმევის საშუალებას და ყველას გესალმებით რომ შეხართ. უამრავი ხალხი შემოდის, რომელსაც მე არც ვიცნობ, არ ვიცი ვინ არიან. სურვილი კი დიდი მაქვს. აი ახლა გუშინ ფეისბუქით ერთი დამი კავშირდა და ძალიან გამიყარდა, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებდა ვინ იყო და დავე კონტაქტე და Skype-ში შემოვალო, ჯერ და Skype-ში ალბათ შემოვიდა და დავამატებ. ვინც დამატებულია Skype-ში, ძალიან მადლიერები არიან, იმიტომ რომ უახლეს ინფორმაციას დებ Skype-ში. ძალიან ბევრი ისეთი საჭირო ინფორმაციებიც მაქვს იმას, რომელსაც ვიდეოს ვერ ჩავწერ და სამაგიეროდ შემიძლია ამ ჩემ ჩატში ისე ამების წერა. ამიტომ ყველას გთხოვთ, ხანდახან შემოიხედეთ Skype-ში. ჯერ ერთი გამომიგზავნეთ მოთხოვნა და მე დაგამატებ თქვენ. ჩემი Skype-ის მისამართი ყველა ვიდეოს ქვეშ არის. დაგამატებთ და შემდეგ პირაში ერთხელ მაინც, ნუ ხანდახან მაინც შემოიხედეთ უბრალოდ Skype-ში და ნახეთ რა ინფორმაცია დავდე. ბევრ სიახლეს გაიგებთ მე. ბევრ ამას კიდევ ვიმეორებ, მე ბევრ ამას ვერ ვწერ ვიდეოს, უბრალოდ არ შეიძლება ბევრი რამის ჩაწერა ვიდეოში, იმიტომ რომ ყველაფერი კონტროლდება და ყველაფერს. ამიტომ მე ჩატში გიწერთ იმას ყველაფერს, რაც ვიდეოში არ შეიძლება თქვა. შემოდი, შემობრძანდი Skype-ში ამ ვიდეოს ქვეშ იქნება ჩემი რეფერალი. ის იქნება მოკლე ტექსტური შეტყობინებები, რაღაც რაღაცეებს წერ ტექსტად და შემდეგ იქნება ჩემი Skype-იც და იმ Skype-ით შემობრძანდით და მემატეთ მე თქვენ დაგამატებთ Skype chat-ში და ყველაფერს ახლებს გაიგებს. გაიგებთ. ძალიან მინდოდა კიდევ პლეილისტებზე მელაპარაკა. ანუ ძალიან მინდოდა იმ პლეილისტზე მელაპარაკა და ამას მე კიდებით რომ უახლოს მომავალში ძალიან მალე ამასაც გავაკეთებ პროცესი არა და უნახავ დროს აი აქ რო გაძლევენ ძალიან გთხოვთ ეს კომპანიის მე პლეილისტი ძალიან გთხოვთ ეს პლეილისტი არ წაშალოთ ყოველთვის გქონდეთ ეს კომპანია გაძლევთ იმიტომ რომ მიაგნოთ სად არის პოსტერები ხო ამას რო დააწკაპონებთ მიიღავთ პოსტერებს და იმ პლეილისტს უნდა დამუშავება, აქ უნდა თქვენი სურათი ჩაისვას ძალიან ბევრს ვაწკაპუნებ მათ ვიზიტკაზე. აი ნახეთ როგორ ხდება ვიზიტკაზე, აი ვთქვათ მე მაინტერესებს აი ამ ადამიანს რა მდგომარეობა აქვს ხო ვიზიტკაზე, აი ნებისმიერი ადამიანი. ვაწკაპუნებ მის გვარზე. გამოდის ვიზიტკა, ხო? და შემდეგ ამის სურათზე ვაწკაპუნებ და გამოდის მისი აის ვიდეო. რომელიც როდესაც ამას გელაპარაკეთ, ხო? აი რო გიჩვენეთ. შეხედეთ რა არის. ვებხვი, ხო? გიდაღებული. ეს იმას ნიშნავს, რომ ამ ადამიანმა არ იცის, რომ აი აქ ვებხვი კი არ უნდა იყოს, მისი სურათი უნდა იყოს. თუ როგორ უნდა გააკეთოთ ეს ყველაფერი? მე ამაზე ვიდეო ჩავწერ უახლოეს მომავალში. ყველას ყველამ ნახეთ იმ ვიდეოში არ უნდა იყოს. და იყოს თქვენი სურათი. ხელფასის გაცემის დროს ამასაც დიდგანყებას აქცევენ. ჩემ ვიდეოს თუ ნახავთ, აი გენებთ კიდევ ჩემ ვიდეოს გამოვრთავ და ახლა გიჩვენებთ ჩემს ვიდეოს. იქ უნდა იყოს იგივე სურათი, რაც გაქვთ აი აქ პროფილში. გასაგებია მე. ამას აუცილებლად გაჩვენებთ როგორ და გააკეთოთ. ახეთ, ჩემი სურათია. კი არა, გარეკანის ფოტოც კი მაქვს შეცვლილი. ები ჩემი საყვარელი. გარეკანის ფოტო. და შეგიძლიათ დატოვოთ გარეკანის ფოტო იგივე. მოყვება ამ თქვენ ვიდეოს, ხო და სხვა ვიდეოები გაქვთ ყველას და ამაზე ვილაპარაკებ შემდეგ ვიდეოში. შემდეგ ჩანაწერ. კარგად ჯანდებოდეთ, ძალიან დიდხანს არ მინდა ხოლმე რომ გამიგრძელდეს, იმიტომ რომ არ ნახულობ გეზარებად. მესმის, აი გულწრფელად გეუბნებით, მე ყველაფერი ვისწავლე ვიდეოებიდან. ნახეთ, არ დაიზაროთ, მოისმინეთ თავიდან ბოლო. კარგად ჯანდებოდეთ. ნატურატყვისათვის გაითვალისწინეთ ყველაფერი, რაც გითხარით და მოგიყევით.